სიახლე ალტერნატიული ენერგიის გამომუშავების კუთხით ამერიკელი მეცნიერები ბირთვული რეაქტორის შექმნაზე მუშაობენ, რომელიც მომავალში უწყვეტი ენერგიის წყაროს წარმოადგენს. მკვლევარები დარწმუნებული არიან, რომ პროექტი მალე ჩვენი რეალობის ნაწილი გახდება. იაფი და სუფთა ენერგია ერთი ნაბიჯი რეალობამდე. ვაშინგტონის უნივერსიტეტის მკვლევარები ახალი ტიპის სინთეზურ რეაქტორზე მუშაობენ, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა ენერგიას წარმოქმნის. როგორც ინოვატორები ამბობენ, ალტერნატიული ენერგიის გამომუშავებას ბევრად ნაკლები თანხები სჭირდება, ვიდრე წიაღისეულს აწვავს. მეცნიერების ვარაუდით ახალი რეაქტორის დინომაკის მიერ გამომუშავებული ენერგიით მომავალში ქალაქების მომარაგება სრულფასოვნად იქნება შესაძლებელი. ეს არსებითად უსასრულო ენერგიის წყაროა, სუფთა ენერგია, რომელსაც დედამიწასთან არავითარი კავშირი არ აქვს, არც რადიოაქტიური ნარჩენების, არც სათბურის გაზის სახით. ის იდეალური ენერგიის წყაროა. საერთაშორისო თერმობირთვული ექსპერიმენტული რეაქტორი ყველაზე ამბიციური რეაქტორი იქნება, რომლის პროექტირებაც ჯერ კიდევ პროცესშია. ის მეცნიერთა ერთობლივი ძალისხმევით კეთდება და 25 ქვეყნის მიერ ფინანსდება. პროექტი რამდენიმე მილიარდ დოლარად შეფასდა. საფრანგეთში აშენებული მასიური სტრუქტურა ტოკამაკის რეაქტორის დიზაინისაა. დინომაკის დიზაინი მაგნიტურ ველს ელექტროდინებების პირდაპირ პლაზმაში მიმართვით ქმნის, რაც ჩვენ აქ აღმოვაჩინეთ არსებული ბრძანებების მასშტაბების უფრო ეფექტური შენარჩუნებაა, ვიდრე ტოკამაკსის რეაქტორზე წამყვანი მეთოდების გამოყენებისას ხდება. ვიდრე დინომაკის რეაქტორი ენერგიის უსასრულო წყარო შექმნის, მანამდე მკვლევარებს დიდი სირთულეების გადალახვა მოუწევთ. საწყისი ეტაპისთვის საჭიროა დანადგარების აშენება, რომელიც მზეზე არსებული უკიდურესი ძალების ანალოგიას წარმოადგენს. დინომაკის მცირე ზომის მოდელმა ჩვენა, რომ კონცეფცია სრულფასოვნად მუშაობს. მომდევნო ნაბიჯი მისი მასშტაბების გაზრდა და სასურველ ტემპერატურამდე მიყვანა, რაც ენერგიის გამომუშავებისთვის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია.